გამარჯობა, მე ვარ კოტე სარეშვილი, კონსტანტინე სარეშვილი. დაახლოებით 10-15 წელია რაც დავინტერესდი სოფლის მეურნეობის დარგით. ზოგადად განათლებით ვარ ინჟინერი მექანიკოსი. მაგრამ თვითონ სოფლის მეურნეობაც საკმაოდ არის დაკავშირებული. საინტერესო აღმოჩნდა თქვენთვის. ინჟინერიასთან, იმიტომ რომ ყველა მცენარე პრაქტიკულად საინჟინრო ფაქტიურად შემოქმედებაა თქვენი. ფაქტიურად ჩემიზე ასე თქვა. მაინტერესებს აი ბატონო კონსტანტინე, ეს რა სახეობისა არის? ეს არის იაპონური წანელი, ამას ქვია შისო. ჯერ ჩვენთან არის. ძალიან უცხო ჭერს. კი ბატონო, ჯერ არ არის გავრცელებული და ის გემოდურ თვისებებში შეიცავს სამ კომპონენტს. ეს არის პიტნა, რეჰანი და ტახომა. სამივეს სუნელი დაკრავს. ეს გამოიყენება ნებისმიერ კერძის გასაფორმებლად, მაგრამ ამავდროულად მასში არის, თქო უნდა, მიკროელემენტები, ვიტამინები, რომელიც ჯანმრთელობისთვის არის არაჩვეულებრივი, არის თერზეთებით გაჯერებული. და ნუ არის ახლა გარკვეული შეზღუდვები და უშოთ კუსნაძავის დაავადებები თუ აქვს ეთერზეთების საერთოდ არ ხდება და ამიტომ შეიძლება რომ შეზღუდულად მაინც მიირთოს ადამიანმა და თან არის უცხო გემონურ თვისებებს ამდიდრებს რამდენად ვიცივა თქვენ კონსტანტინე თქვენ უცხო არატრადიციულ თან ერთად ტრადიციული კულტურებს გაქვთ ხო როგორც მიკრომწვანელები მიკრომწვანელები კი ბატონო საქართველოში მოყვანილი თესლიდაც შეიძლება მოყვანა კერძოდ კერძოდ მე ერთ-ერთი რაც მოსინჯე ეს იყო ზესუმზირა და არაჩვეულებრივად მოვიდა. ამოცანების პროცენტი იყო ძალიან მაღალი, ძალიან უხვი მოსავალი მომცა და აქედან გამომდინარე შეიძლება რომ მე სათესლე მეურნეობით შეირქვას ჩვენთან, რომელიც დაკავდება იმით რომ მოიყვანს ეს მეორე ძალიან ისეთი ძალიანების თესლი. ძალიან საინტერესო მიმართულება არის და ეგარი ინოვაცია არის, ხო? კი ბატონო. მოთხოვნა რამე მაღალი არის მიკრომწვანელებზე. ჯერ რა თქმა უნდა ფართო გავრცელება არ აქვს ამას ჩვენ მოსახლეობაში განსაკუთრებით. პიონერი ხართ. თუმცა რესტორნები და დიდი ქსელები შეგვიძლია შევიდეთ ჩიგნი და შევამოწმოთ გადავამოწმოთ ჩემი სიტყვები და იქ ხოთ არის წარმოდგენილი ესე იგი მე ვიცი რომ თქვენაც სანამ დავუცხადით კიდევ გაიცით რამდენიმე ასე ვთქვათ მიკრომწვანი ესე იგი მოთხოვნა არის არის მოთხოვნა ჩვენ ახლა ველოდებით უბრალოდ კონტრაქტს ანუ ხელშეკრულებას ველოდებით რააზე დაგვიდებენ ამ ხელშეკრულებას რა კულტურებზე და იმის და მიხედვით გამოვიცეთ თესლს და იმ ტესტებს მე ვაწარმოებ. აი თქვენი გამოცდილება როგორც ექსტენსიონისტმა რომ გავზიაროთ და საფერმერული მეურნეობით განსაკუთრებით საენერგო მეურნეობით დაინტერესებულ ადამიანებს აი მაგალითად მიკრომწვანელის მოშენებით დაინტერესებულ ადამიანს სადაც გიპოვოთ. მე ვცხოვრობ ოზურგეთში, ჩემი ქუჩა არის ყაზბეგის ქუჩა მეორე შესახვევი ნომერი 5. ესე იგი ქალაქში გაქვთ ეს? ქალაქშია ეს. ეს არის აქ იყო ადრე გარაჟი. ორ ადგილიანი დიდაბის თვითონ სახლის შენობაში და გადავტიხე ნახევარი დავტოვე გარაჟად და ნახევარი ესე იგი გადავაქციე ბიზნესად ბიზნესი ეს არის სულ რაღაც 18 კვადრატი არასრული 18 კვადრატი ისიც და ასეთი მოწყობილობა გვაქვს კიდე გეგმაში უნდა დავდოთ კიდე მეორე აქეთ კედელზე ეს არის კათოლიციზმული ამისთვის უბრალოდ და რა თქმა უნდა თუ წარმატებულად წარიმართა საქმე დაახლოებით დამატებით შემოსავალი 1000 ლარი თუნდაც შეიძლება რომ იყოს. მომსახურება არის ძალიან მარტივი, ზუსტად ამას ემსახურებოდა ეს ჩვენი მიდგომა და დაახლოებით ну дрэші ეს ყველაზე დიდი ზღეთვით რომ 1 საათი დაჭირდეს და უშოთ დილით შემოვლა ან საღამოს ან ნებისმიერ სვანოს ფასები რამდენად ხომ ისაცდომია და პირდაპირ რო ვთქვათ ჩვეულებრივ მოსახლეობისთვის სამწუხაროდ დღესდღეობით მისაწვდომითაც შეიძლება მაგრამ კი ჩასაბარებელი ფასი არის 60 ლარი ამ 60 ლარის შემოსავლისთან დაახლოებით 9 ბილის ხარჯებში ეს არის თესლი, ეს არის ნიადაგი, ჩვენ მოგვაქვს ნიადაგზე და არა ინდივიდუალურად. ეს არის წყაათ. ერთ რიცხვება, აი ეს ერთ ჯერადად რიცხვება და მორჩა. ჰიდროპონური ტასტიქია, ამას პიდაბა. აჰა, გასაგებია. სხვანაირი შესაძლებელი მე ვერ მოუძებნა. აქედან ქვედა ჭურჭლიდან ამოდის წყალი, ტუმბოს მეშვეობით.
Da, romel satus de ce ucos, în satus vahet. Se martă la gitară, mi-e să le încarc de cuțit, să cartoloș și tauză, picrobrom, am o altă perspectivă, și italian, este ca o perspectivă, unde contest, Da, zog se trebuie să fie microelemente bizna, vitamine bizna, rau de nobă. Este că s-a sărgăpul, o promedă, tu idră, ceulele, tradițional. Sire, rau de nobă, tu irept, magram, ce m-a gândit nobă, aris, ca ți-l emit tidare. Am am drăugat, aris, țalian, cagat, asa tu se beli, cuci stuis, cuci nazlavi stuis, da, practic, una țalian, strapa ce li si scrie, a câte la un dinar. E să risc o inovație. Nu, ce mi ce mi arată? Nu, s-a cartoloșit. Nu, s-a cartoloșit, ce mă vidale. E ahme, mine, ți-am dat pe ghisurot, mine, da, ghisurot, un pe urmim de oarit, am o azrec, au de terat, conte, dar în carte, mă gheviu ni bază. Da, am o drumul, dar vine usure, promiu, aset inovația, zi, arga ce den, o ți-o nu, nimic, o leșe, o vel trei, sudeva, titon, mitgome, pe am microtoanelisat. Da, ucui are să facă la chlebi cam o suplimentă. Te să apuci niște să extensii centra pe care se lucrează, dar mai multe lucruri te-ți cam o stilibă. Cum răvești cam o trebuie, a câteva. Să arătăm să schișorăm, te dimă, nu vrem să.